ვკითხე ერთ ქოცს, რომ აი მზია ამაღლებელთან დაკავშირებით რას მეტყვი, მეთქი და დააშავაო. გაიხსენეთ სხვა დანაშაულები და მერე მიხვდებით მზია ამაღლობელმა რა დააშავა და რისთვის გააკეთა ეს ყველაფერი. იმას წინაპირობა რომ მქონდა, ესეც ყველამ კარგად ვიცით ხო მართალია. ნუ რა ვიცი, აი ძალიან სირცხვილია, აი ნუ სირცხვილია თუ ოდნავ მაინც მიგაჩნიათ თავი ქართველად და თან თუ ოდესმე მაინც გითქვამთ თუნდაც უცხოეთში რომ ხართ ქართველი, არ გრცხვენიათ რომ ქალს მოერიეთ, ხო? აფერუმ თქვენ მოერიეთ ქალს და იცოდეთ რომ ეს არ არის მაგალითი მერწმუნეთ. არ არის, იმიტომ რომ ვერა არ გამოვიდა ეს ამბავი, ეგება სხვა რაღაცა გეფიქრათ პირიქით. უფრო კარგისკენ შემოbrunება გეფიქრათ და ეს იყოს მაგალითი. და ვაჩვენოთ ქართველებმა რომ ჩვენ მარტო ის კი არა რომ ქალზე ძალადობა შეგვიძლია, ეს ხო ძალადობაა ჩვეულებრივ, თან ცინიკური, საშინელი, რომ ჩვენ სხვა რაღაცაც შეგვიძლია, ჩვენ თავთან აღიარებაც შეგვიძლია ჩვენივე დანაშაულის და ამის გამოსწორება. მოდით რა, ერთად დავდგეთ და დავდგეთ მზია ამაღლობელთან კი არა, დავდგეთ სამართლიანობასთან და თავისთავად მზია ამაღლობელი, რა თქმა უნდა, გამართლდება მით უმეტეს, რომ ის მართალია.